ბაგრატის ტაძრის აღმოსავლეთ ნაწილში სარესტავრაციო სამუშაოები გრძელდება. დღეს საპატრიარქომ ახალი განცხადება გაავრცელა, სადაც წერია, რომ ეკლესია სამუშაოების შეჩერებას ბაგრატის ტაძრის დასავლეთ მკლავში ითხოვდა და პატრიაქრის ბრძანება ძეგლის სხვა ნაწილს არ ეხებოდა. როგორც დღეს ხდება ცნობილი, საპატრიარქო და კულტურის სამინისტრო ძირითადად ბაგრატის ტაძრის დასავლეთ ნაწილში დამონტაჟებულ ლითონის კონსტრუქციაზე ვერთან ხვდებიან. ბაგრატის ტაძარზე შუშის ლიფტის მიშენებასთან დაკავშირებით საპატრიარქო და კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო კვლავ ერთად ხდებიან. საპატრიარქო სააგენტოსგან მხოლოდ დასავლეთის მკლავში დამონტაჟებული ლითონის კონსტრუქციის დაშლას ითხოვს. დღესვე ცნობილი გახდა, რომ ეკლესიის მოთხოვნა სხვა სამუშაოების შეჩერებას არ გულისხმობს. გასათვალისწინებელია ის პოზიცია, რომელიც ეკლესიას გააჩნია. ამ ეტაპზე შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლები თქვაუდა მზათარიღმე პასუხი გაეცათ და მათ ითხოვეს გარკვეული პერიოდი შესაბამის სტრუქტურებთან კონსულტაციებისათვის. კულტურული მემკვიდრეობის ეროვნული სააგენტოს გენერალური დირექტორის ინფორმაციით კი საპატრიარქოსა და სააგენტოს შორის გასარკვევი მხოლოდ დეტალები დარჩა. პოზიციები ძალიან დაახლოებულია. უბრალოდ უნდა შევჯერდეთ დასავლეთის პატრონიკის ფორმაზე. შევდახვდეთ, რომ ის უნდა იყოს თანამედროვე მასალით გაკეთებული, რადგან ეს არის თანამედროვე სარესტავრაციო მოთხოვნა და იუნესკოს მოთხოვნა. უბრალოდ მის დიზაინს დავაზუსტებთ, რათა საპატრიარქოსთვის მისაღები იყოს. ასევე შევდახვდეთ, რომ ტაძრის აღმოსავლეთის მხარის რესტავრაცია გაგრძელდება. კულტუროლოგ ცირამაისაშვილის აზრით, შუშის ლიფტი ამ ნაგებობისთვის ყველაზე ნაკლებ საფრთხეს წარმოადგენს, რადგან მისი მოხსნა ნებისმიერ დროს არის შესაძლებელი. როდესაც უკვე გუმბათის ყელის დასრულებულ სამუშაოებთან აქვს საქმე, ეს სამუშაოები რამდენიმე დღით შეჩერდება თუ გაგრძელდება, პირადად ჩემთვის ამას მნიშვნელობა აღარ აქვს. იმიტომ რომ რაც დასაკარგი იყო, უკვე დაიკარგა. ისა კითხი, რომელიც ნიკოლოზ ვაჩეიშვილის განცხადებით საპატრიარქოსთან უკვე შეთანხმებულია, ხელოვნებად ცოდნე გოგი ხოშტარიას აზრით ძირითადი პრობლემაა. არ შეიძლება იყოს ერთი ნახევარი მეათე საუკუნის და მეორე ნახევარი 21 საუკუნის. ათასწლოვანი სხვაობა და არ შეიძლება იყოს. კათოლიკოს პატრიარქმა ილიამ მეორემ ტაძრის რეაბილიტაციის შეჩერება საკვირაო ქადაგების დროს მოითხოვა. ამის შემდეგ რეაბილიტაციის შეჩერების შესახებ განცხადება კულტურული მემკვიდრეობის სააგენტომ გააკეთა. დღეს უკვე ნიკა ვაჩეიშვილი აცხადებს, რომ ბაგრატის ტაძრის რეაბილიტაციის სამუშაოები უახლოეს მომავალში განახლდება.